პოლიცია მომიტინგეთა დაკავებას აგრძელებს. სინდისის პატიმრები აღდგომას ციხეებში შეხვდნენ. ეუთოს გენერალური მდივანი საქართველოშია და ვიზა ლიბერალიზაციის დაკარგვის საფრთხეზე საუბრები. ჩვენი გადაცემის სტუმარია და თემაზე არასამთავრობო ორგანიზაცია რიგდოგის დამფუძნებელ ნუგზარ კოხრეიძესთან ერთად საუბრობთ. საღამოშდობის ბატონო ნუგზარ, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოზებნეთ დრო და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. აუცილებლად მინდა თქვენი მოსაზრებები მოვისმინოთ მეც და ტელემაყურებლებმაც მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და ამიტომ პირველ შეკითხვას დაგისვამთ, გრძელდება თუ არა საქართველოში ისევ დაკავებების ახალი სერია, აღდგომასაც კი დააკავეს აქციის მონაწილეები და თქვენ როგორ შეფასებას მისცემთ ამ ფაქტს? აგრძელებს თუ არა ქართული ოცნება ისევ ზეწოლას აქციის მონაწილეებს? ქართულ ოცნებას უკვე ნაცადი ხერხი აქვს, რომ მოვლენებს ხოლმე უსწრებს წინს. რა თქმა უნდა, მათ გაცილებით უფრო მეტი აქვთ ინფორმაცია რიგ საკითხებთან მიმართებით და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ქართული ოცნება კარგად უწყის, რომ იწყება ახალი მოძრაობის პროცესები, ეს ახალი გაზაფხული, რომელიც თავის დროზე დიდი მიტინგით წარიმართა, რა თქმა უნდა, ეს იყო გზავნილი და მე ვფიქრობ, რომ ახალი პროტესტების პროცესი იწყება და განსაკუთრებით მათთვის ძალიან სახიფათო არის, რომ ამ პროტესტებს შეიძლება მათ შორის აყვეს ის ადამიანებიც, რომლებიც იგრძნობენ ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმების უკვე გარკვეულ რეალურ ნიშნებს და თავისთავად ცხადია ეს დაკავებები, მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ არის იმის ჩვენება, რომ ისინი არაპირებენ უკან დახევას, რომ პირიქით ისინი ასევე დააპატიმრებენ ყველას, ვინც მოიდომებს. აი სინდისის პატიმრები, რომ ციხეებში შეხვდნენ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს და ჩვენს ქვეყანაში, მსოფლიოში ასეთი მოვლენები ვითარდება, თუ კიდე არსებობს იმის იმედი, რომ ეს ადამიანები მალე დატოვებენ საპყრობილეებს? არა, მე ვფიქრობ, რომ ეს არის მათი პოლიტიკის ნაწილი, მათი პოლიტიკის შემადგენელი ნაწილი არის ის, რომ ავტორიტარული რეჟიმებისთვის მნიშვნელოვანია, რომ არანაირი უკან დახევა არ იყოს, იმიტომ რომ ნებისმიერი სახის უკან დახევა ეს არის მარცხი, მათ თვალში განიხილება როგორც მარცხი და მეორეს მხრივ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ასე რომ პრაქტიკული თვალსაზრისითაც, პრაგმატული გადასახედიდანაც ქართულ ოცნებას ახლა არ აქვს არანაირი ასე რომ თქვა სხვა საშუალება ის მიყვება იმ ასე რომ თქვა პროცესს, რა ლოგიკაც ამ პროცესს უნდა ახლდეს, ხო? როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ქართული ოცნება როგორც პარტია გადაიხარა ავტორიტარიზმისკენ, აი ყველაფერი რაც ავტორიტარიზმს ახლავს, შემდეგ თავისთავად ლოგიკურად ასე რომ ვთქვათ მოქმედებაში მოდის. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი ნიშან-თვისება ამ ავტორიტარიზმის და ავტორიტარიზმი არ მიცემს საშუალებას ქართულ ოცნებას ვინმე გამოუშვას ან უკან დაიხიოს. ეს შეიძლება მოხდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ქართულ ოცნებას დაუდგება ასე რომ ვთქვათ უფრო უარესი კატასტროფული სურათი საკუთარი ასე რომ ვთქვათ ძალაუფლების შენარჩუნების თვალსაზრისით სულ სხვა სივრცედან, რომლის გაყიდვასაც ის მერე ეცდება როგორც ასე რომ ვთქვათ გულმოწყალებას. მე მაინტერესებს თქვენი შეფასება. ცოტა ისეთი თემა კი არის, მაგრამ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის აღდგომო ეპისტოლეში საუბარი იყო იმაზე, რომ სოფლიოში დღეს ვითარდება ძალიან რთული და ძალიან ძინია, მაგრამ არსად არ იყო ნახსენები ის მდგომარეობა, რაც საქართველოში ამით უმეტეს ის პოლიტიკური კრიზისი, არსად საუბარი არ ყოფილა ადამიანების, ესე ვთქვათ, გამეტებიცემაზე, დაპატიმრებაზე. როგორ ფიქრობთ, რატომ აუარა ამ ყველაფერს ჩვენმა უწმინდესმა და უნეტარესმა თავის აღდგომო ეპისტოლეში გვერდი? სწორედ იმიტომაც აუარა გვერდი, რა პოზიციაზე დგას დღეს საქართველოს ასე რომ ვთქვათ საპატრიარქო, ის პრინციპში არც ერევა ბოლომდროინდელ არც ერთ მოვლენაში, უფრო მეტად შეიძლება ითქვას, რომ ის გარკვეულწილად ლოიალურიც არის ქართული ოცნების მიმართ და აი ეს მისი გარკვეული ლოიალურობა შეიმჩნევა ყველა მის განცხადებაში და არა მარტო აი ამ პატრიარქის მიერ ასე რომ ვთქვათ გზავნილში. თავისთავად ცხადია, რომ ადრე თუ გვიან
საქართველოს საპატრიარქოსაც მოუწევს რომ იქონდეს უფრო მკაფიო პოზიცია. როდის იქნება ეს ზღვარი გავლებული, არავინ არ იცის, მაგრამ ადრე თუ გვიან მაინც მოუწევს და ახლა რა თქმა უნდა მსოფლიოში ნამდვილად ვეთანხმებით რომ ბევრი მოვლენები ხდება და ეს მოვლენები ზოგი მათგანი არის კატასტროფული, მაგრამ გამოტოვო შენს გზავნილში ის რაც ხდება უშუალოდ შენს ეზოში ეს ცოტა კითხვებს ბადებს და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი რომ თავისთავად ცხადია საპატრიარქოს აქვს უფლება კონდეს ის პოზიცია რომელიც აქვს მაგრამ მეორეს მხრივ როგორც მნიშვნელოვანი ინსტიტუციას ქვეყნის ის ვერ გაექცევა პასუხისმგებლობას მათ შორის იმ მოვლენებზე და ამ მოვლენებთან მიმართებით არაფრის თქმაზეც რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში. აღდგომის წინა დღეს აქციის მონაწილეების გარკვეულმა ჯგუფმა დადო ფიცი, რომ ისინი ერთგული იქნებიან ქვეყნის თავისუფლების და საქართველოს სახელმწიფოებრიობის, მაგრამ მე მაინტერესებს ხო აი იმ ფიცში ნათქვამი იყო რომ ისინი არ ითანამშრომლებენ და არავითარ შემთხვევაში არ მისცემენ იმ ძალას უფლებას რომელიც ქვეყანას რუსეთისკენ მიყავს რომ აი ამას არ დაუშვებენ და ზუსტად ახლა თქვენ ამბობდით რომ სოფლიოში არის შექმნილი ასეთი სიტუაცია არის ძალიან ბევრი გაურკვევლობა მიდის ხელახალი გადანაწილება და ამ ყველაფრის გათვალისწინებით რამდენად ადვილი იქნება ან სრულად შესაძლებელი იქნება თუ არა ამ ფიცის ერთგული დარჩეს ქვეყანა რა თქმა უნდა შესაძლებელია რომ დარჩეს ამ ფიცის ერთგული ჯერ ერთი საქართველოს ისტორიაც სავსეა ამ მაგალითებით მიუხედავად იმისა რომ ჩვენ გავიზადეთ საბჭოური ისტორიის მიხედვით რომელიც გვიყვებოდა რომ საქართველოს ძალიან უნდოდა გასაბჭოება და ზარზე იმით შეხვდით მე-11 არმიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ სინამდვილეში რეალური ისტორია არის განსხვავებული ჩვენ ვიცით რომ მეორე მსოფლიო ომის დაწყებამდეც კი მიმდინარეობდა ქვეყანაში ასე რომ ვთქვათ გამოსვლები და წინააღმდეგობები საბჭოთა რეჟიმის დამყარებასთან მიმართებით და საბჭოთა ოკუპაციის ასე რომ ვთქვათ სრულყოფილად ჩამოყალიბებდა და შეიძლება ითქვას რომ მეორე მსოფლიო ომმა გარკვეულწილად შეწყვიტა ეს წინააღმდეგობის პროცესი გარკვეული პერიოდის შემდეგ, თუმცა მერე ეს აღმოჩნდა უკვე დისიდენტური, ასე რომ ვთქვათ, მოძრაობების დაბადების და შობის შესაძლებლობას მისცა მას და 90-იან წლებში უკვე სრულად, ასე რომ ვთქვათ, ჩამოყალიბდა ეს მოძრაობა დამოუკიდებლობისთვის. ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ პრაქტიკულად არ შეწყვეტილა არც ერთი თაობის ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის და ჩვენთვის ახლა დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა მართალია ამას ცოტა რაღაცა აბსტრაგირებულად ამბობენ, მაგრამ რა არის საქართველოსთვის დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა? ეს არის დამოუკიდებლობა რუსეთის იმპერიალიზმისკენ. უპირველეს ყოვლისა ამისთვის ვიბრძვით ჩვენ დამოუკიდებლობა არა აბსტრაქტული ცნება საქართველოს ასე რომ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, არამედ ჩვენთვის იყო კონკრეტული მოცემულობა. ჩვენ უნდა ყოფილიყავით დამოუკიდებელი რუსული იმპერიალისტური პოლიტიკისგან. მანამდე შეიძლება ის იყო ოსმალეთის იმპერიისკენ, სპარსეთის იმპერიისკენ, რომაელების და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს კონკრეტულ მოცემულ ვითარებაში ეს არის დამოუკიდებლობა არა ზოგადად, არამედ რუსული იმპერიალიზმისგან. სწორედ ამიტომაც ჩვენ გავხდით დასავლეთის პარტნიორები და დასავლეთმა არა მარტო თავად აგვირჩია ჩვენ როგორც პარტნიორი, არამედ ჩვენ ავირჩიეთ დასავლეთი როგორც ერთადერთი უალტერნატივო, ასე რომ ვთქვათ, მხარდამჭერი სწორედ რუსეთის იმპერიალიზმისგან დამოუკიდებლობის მისაღწევად. ბატონო, მაგრამ ეხა დღეს ქართული ოცნების წარმომადგენლების განცხადებას თუ მოусმინეთ, ამე დარწმუნებული ვარ რომ მოусმინეთ, შანტაჟი მიმდინარეობს, ასე ბრძანებენ ქართული ოცნების წარმომადგენლები, აი ამ ევროინტეგრაციის პროცესითო და მოდით დავუჯეროთ მოსახლეობის ორათო. მოდით დავუჯეროთ ქართულ ოცნებას, რომ მიმდინარეობს ქართული ოცნების შანტაჟი, თან ამ შანტაჟს მარტო ჩვენ დასავლელი პარტნიორები კი არაცა ჩვენც ვაშანტაჟებთ და ვეუბნებით ქართულ ოცნებას, რომ თუ ის არ დაუბრუნდება ქართველი ხალხის მიერ მიცემულ დავალებას და ამ დავალების შესრულებას მათი ბედი იქნება ძალიან ცუდი. დიახ, ეს შეიძლება იყოს შანტაჟი, მაგრამ აქვს თუ არა საქართველოს მოსახლეობას უფლება დააშანტაჟოს ურჩი ხელისუფლება, რომელმაც მოსტაცა ამ საქართველოს მოსახლეობას
დემოკრატიული ინსტრუმენტები მასზე ზემოქმედების. ყველაფერი წაგვართვეს. არჩევნებზე დაკვირვება წაგვართვეს. საერთოდ თავისუფალი სიტყვის ამოღების უფლება წაგვართვეს. ყველა თავისუფალ სიტყვაზე გვარჯარიმებენ. 50-ზე მეტი ადამიანი ციხეშია, მედია შეავიწროვეს როგორც შეეძლო და არ ნახულად. აჯობეს სააკაშვილის პერიოდსაც, აჯობეს შევარდნაძის პერიოდსაც, ყველა პერიოდსაც აჯობეს. ესე იგი ამ მედიას სივრცის შევიწროების არც მოგება დაუტოვეს, არც შემოსავალი დაუტოვეს, არც ასე რომ ვთქვათ, ხელფასის გადახდის უნარი დაუტოვეს ჟურნალისტისთვის. არაფერი აღარ დაუტოვეს დღეს თავისუფალ და კრიტიკულ მედიას. არასამთავრობო სექტორზე ყველა მხრიდან ჩახერგეს ყველანაირი გზა, არც ბოლოს დონორებსაც კი აუგრძალეს, რომ ჩვენი ნებართვის გარეშე ფული არავის არ მიცეთო. და დღეს სამაგიეროდ აქვთ პირველ კვარტალში გარღვევა ბიუჯეტის შესრულების. და ეს კიდევ უფრო გაღრმავდება. ეს არავის არ უხარია და ამის ფონზე, რა თქმა უნდა, ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ვაშანტაჟებთ ქართულ ოცნებას ერთ-ერთ პარტიას საქართველოში, არა ერთადერთს, არამედ ერთ-ერთ პარტიას საქართველოში, რომ გონს მოეგოს დაუბრუნდეს იმ დავალებას, რომელიც მას მისცა მისმა ამორჩეველმაც. იმიტომ რომ დღეს კიდევ ერთხელ გაკეთდა განცხადება იმის თაობაზე, რომ ვიზა ლიბერალიზაციაზე მთავარი თურმე ყოფილა ქართული ოცნებისთვის საქართველოს ინტერესი და რაში გამოიხატება საქართველოს ინტერესი? სავარაუდოდ წლის ბოლოს დავკარგეთ ვიზა ლიბერალიზაცია. საქართველოს ინტერესი არ არის აბსტრაქცია. საქართველოს ინტერესი ვარ მე, თქვენ და ბევრი სხვა ადამიანი. აბა მოდი ვკითხოთ ამ საქართველოს ინტერესს. რა არის საქართველოს ინტერესი? ხოდა თუ არ მეკითხება, მაგაში ვაშანტაჟებ მე, თუ არ შემეკითხება, ადრე თუ გვიან როგორც კი შესუსტება მისი ძალაუფლება და მე ვიხელთებ დროს, ზუსტად იმ დროს დავსჯი. ხო, თუ არ მოეგება გონს. ბაცხადებს რომ ეს არის ისტორიულად პატრიოტიზმი გაცილებით უფრო მაღალ დონეზე უნდა დავაყენოთ თურმე ჩვენ ქართველებმა, ვიდრე ვიზა ლიბერალიზაცია. პროპაგანდის, ყველამ ვიცით ქრესტომატიული ცოდნა როგორ იწარმოება პროპაგანდა. პროპაგანდა სამ ფუძემდებლურ რამეზე ფუნქციონირებს. პირველი ეს არის აპელირება პატრიოტიზმზე, მეორე აპელირება სულიერებაზე და მესამე აპელირება თქვენს პირად, ასე ვთქვათ, მონაპოვარზე. გეთანხმებით მე ამ ყველაფერში, მაგრამ მოსახლეობის უმრავლესობისათვის ალბათ არ არის ბოლომდე გაცნობიერებული, რას ნიშნავს ვიზა ლიბერალიზაციის დაკარგვა. ის მილიონი მე მოგიყვებით რას ნიშნავს. ადამიანი, რომელიც არის ამ ევროპის სხვადასხვა ქალაქებში დასაქმებული და მილიარდობით თანხას აგზავნის საქართველოში, რის გამოც ჯერ კიდევ არ არის საქართველოში მთლად ბოლომდე ეკონომიურად დაცემული ოჯახები, აქვთ საკვების საშუალება, ბენზინის საშუალება, რაც არ უნდა გაძვირდეს, იმიტომ რომ ჩვენთან ხო ხელფასი არ იმატებს, მაგრამ თუ ამ ადამიანების იმ ქვეყნებში ყოფნას და მუშაობას დაემუქრება საფრთხე და ჯერჯერობით უკვე ცნობილი გახდა, რომ საბუთები ვისაც არა აქვს, ყველას საბერძნეთის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ არა თუ გამოაგზავნიან დეპორტაციით საქართველოში, არამედ სისხლის სამართლის საქმე აღიძვრება მათ მიმართ და ალბათ დანარჩენ ქვეყნებში, სადაც ჩვენი მოქალაქეები მუშაობენ და კიდევ ერთხელ უსმევ ხას მილიარდობით თანხას აგზავნიან საქართველოში. ამ ყველაფერს საფრთხე დაემუქრება, რა ეშველება ქართველებს, იმიტომ რომ პირველი ნიშანი უკვე იმისა, რომ ბიუჯეტის გარღვევა გვაქვს და ვერ შევავსეთ მთლიანად ბიუჯეტი, არსებობს სახეზე. მომდევნო თვეებში რა ეშველება ქართველებს? ქართველებმა უნდა მიხედონ თავიანთ ხელისუფლებას. მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, თუ ქართული ოცნება დღეს ვერ ასრულებს მასზე დაკისრებულ ვალდებულებებს, მარტივია გამოსავალი, უნდა შეიცვალოს. და შეცვალოს იმან, ვინც უკეთესად შეასრულა. ისიც ვერ შეასრულებს, იმასაც შევცვლით. და ასე, მანამდე ვიქნებით ძიებაში საუკეთესო ხელისუფლების, სანამდე არ მოვა ის ხელისუფლება, რომელიც გაიგებს, როგორ შეასრულოს ის, რასაც ჩვენ ვითხოვთ მისგან. ყველა მისი გარე და შიდა, ასე რომ ვთქვათ, საფრთხეებიდან გამომდინარე. და არა ისე, რომ გარე ესე იგი, საფრთხეები აქვს თურმე ამგეს deep state-ის გამო და ამისათვის
ჩაგრავენ საკუთარ მოქალაქეებს. ანუ თქვენ წარმოგიდგენიათ, ესენი ვერ უმკლავდებიან ვიღაცა deep states და ამის გამო ჩაგრავენ საკუთარ მოქალაქეებს. და როგორ ჩაგრავენ? ესე იგი deep states გარეთ რო ვერ ერევიან, ამიტომ გადაწყვეტეს რომ ვიზა ლიბერალიზაცია ქონდეთ წაგვართვან, შემოსავლები თქვენ ქონდათ წაგვართვან, ჩავკეტონ, იზოლაცია მოახდინონ და ეს არ არის ჩვენი ინტერესი. ანუ ჩვენ ასეთი ომი და ასეთი გამარჯვება ამ ომში, აი ხომ აბრალებენ წინა ხელისუფლებას თქვენო ომი წამოიწყეთო და თან წააგეთ ეს ომიო. თვითონაც წამოიწყენ deep state-თან ომი, როგორც დადგინდა დღეს გუშინ კარგად ყოფილან deep state-თან, იმიტომ deep states დაუნიშნია ლომჯარია, deep states დაუნიშნია გახარია და ყველა ეს ხალხი ხო დანიშნა ამ ქართული ოცნების ხელით. ანუ ქართული ოცნება შესანიშნავად შეხმატკბილებული ყოფილა ამ deep state-თან მთელი 10 წლის განმავლობაში. უბრალოდ ბოლო 2 წელია, რაც ასე ვთქვათ, მოვიდნენ ღონეზე, ხო? ასე ყვებიან ესენი ისტორიას. და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა რომ გააჩაღეს ამ deep state-თან ომი, ჩვენ ძალიან კარგად ცხოვრობდით ამ deep state-თან თანამშრომლობაში, ხო? არც გაგვიგია თურმე თუ არსებობდა აქამდე deep state-ი, მშვენივრად გადავადგილდებოდით, მშვენივრად შემოდიოდა თანხები, ინვესტიციები, იმპორტი გადიოდა, ექსპორტი შემოდიოდა და ასე შემდეგ, ხო? და აღმოჩნდა რომ გააჩაღეს აგერ deep state-თან ომი და ყველაფერს ვკარგავთ. და უკაცრავად რა ეს იგივე არ არის? ომი დაიწყო და ისევ წაგებული ჩვენ გამოვიდეთ? რაში გამოვდივართ გამარჯვებულები? სამაგეროდ რას ფიქრობს ქართული ოცნება? ეუთოს გენერალური მდივანი საქართველოში იმყოფება და ქართული ოცნება თვლის რომ ეს არის ქართული ოცნების ხელისუფლების აღიარება, რადგან ეუთოს გენერალური მდივანი შეხვდა მათ. თქვენ არის ეს აღიარება? მოდი ასე ვთქვათ, ეუთოს გენერალური, საერთოდ ეუთო ეს არის ქვეყნებს შორისი ორგანიზაცია, რომელშიდაც ბევრ ქვეყნებს აქვს საკმაოდ დიდი გავლენები. და ახლა ჩვენ გენერალური მდივანი თურქია წარმოშვების და შეიძლება ვივარაუდოთ რომ გარკვეულწილად მან გაითვალისწინა რაღაცა ინტერესები, რაღაცა ამბები, მაგრამ რომც შეხვდა რანაირი აღიარება ეს ქვეყანაა ეუთო? მასე გაეროც ხდება, მას რაც ხდება გაერო რა აღიარებს ვინმე ქვეყანას, გაერო ხდება პარაზიტებსაც, დემოკრატებსაც და სხვა კიდევ ვიღაცეებს. იმიტომ რომ მისი მანდატი არ არის გაარჩიოს ვინ არის, მისი მანდატი არის მუდმივად აწარმოოს მოლაპარაკება. მერე რა გაირკვა კაცო ამ შეხვედრის შემდეგ? ერთადერთი მესიჯი რაც გავიგეთ, რომ ეუთო დაინტერესებულია საქართველოში უსაფრთხოებით გამარჯვებათ. მაგრამ ამით დაინტერესებული ვარ ჩვენ ნებისმიერი ხელისუფლების დროსაც. გაიჟღერა რომ დღეს რეკომენდაციებს შევასრულებთო ქართულმა ოცნებამ ბრძანა. ხა? აგერ ბატონო, მთელი კასკადია დარღვევების აღმოჩენილი არჩევნებზე და რას როგორ აპირებენ შეასრულონ როცა დღეს ერთ-ერთი რეზოლუცია ხო არის ახალი არჩევნების ჩატარება საპარლამენტოში? მათ შორის, მაგრამ არა ასეთი პირდაპირ ეუთო არ არის, რა თქმა უნდა, არ მოუთხოვე, იმიტომ რომ ეუთოს არც აქვს უფლება ამ დონეზე ჩაერიოს ამ პროცესებში და კიდევ ერთხელ სახელმწიფოთა შორის ორგანიზაცია, ამიტომ ასეთ წახსნებში არ შემიძლია. მთელი ამბავი რა არის ქართული ოცნების რომ აი ამ ჩაულებრივმა მოქალაქემ ახლა რატომ უნდა იცოდეს რა დანიშნულება აქვს ეუთოს, რა ტიპის ორგანიზაცია, ვინ არიან იქ გენერალური მდივნები, საიდან იმართებიან, რანაირი ტიპის ასე რომ ვთქვათ იქ მუშაობა მიმდინარეობს, აი საიდან უნდა იცოდეს. ის ხედავს ადამიანს, რაღაცა მყირალა სახელწოდებას და გონია რომ ეს არის ყველაფერი. და აი ამაში ატყუებს, აი ამაშია პროპაგანდის მთელი უბედურება და დეზინფორმაციის მთელი უბედურება, რომ აი ჭიქას ხო ხედავთ, ესე ჭიქა და ისი ჭიქა, მაგრამ სინამდვილეში იმას არ აქვს იმის უფლება და ამას აქვს და ამ ადამიანებს არ ხვდებათ ის, ვისაც აქვს უფლება რაიმე აღიაროს ამ ქვეყანაში. ვიდრე დაგემშვიდობებით კიდევ ერთი შეკითხვა მინდა დაგისვათ. ძალიან ხშირად ინტერვიუებზე როცა გავდივართ ჟურნალისტები და მოქალაქეების მოსაზრებებს ვკითხულობთ ამა თუ იმ ფაქტის, მოვლენის, სოციალური მდგომარეობის, პოლიტიკური კრიზისის შესახებ, ძალიან ბევრი ადამიანი აცხადებს ინტერვიუების დროს, რომ ქვეყანაში ნელ-ნელა ხდება დიქტატურის დამყარება. თქვენც ასე თვლით? ჯერ ჩვენ ვართ ავტორიტარიზმის გარკვეულ ეტაპებზე, დიქტატურამდე ჯერ არ მივსულვართ, მაგრამ მე ვერ ვხედავ დიქტატურის დამყარების, ასე ვთქვათ, შესაძლებლობას. დიქტატურას მაინც გამოკვეთილი ფიგურა ჭირდება.
ანუ ჩვენ გაგვიმართლა იმაში რომ ამ ქვეყანაში საერთოდ ლიდერი არ არსებობს. არსებობენ, ასე რომ ვთქვათ, ფეოდალური აზროვნების ადამიანები, ანუ ფეოდალები, მაგრამ თავად ისინიც არ არიან ლიდერები. ამიტომაც ვამბობ, რომ საქართველოში რეალობაში ახლა არის ულიდერო ქვეყანაში ვართ ახლა ჩვენ. ბატონი ბიძინა ივანიშვილი არ არის ქართული არ არის ის ლიდერი, იმიტომ რომ ისიც არ არის დამოუკიდებელი ფიგურა ჩემი თვალსაზრისით. ისიც დამოკიდებული ფიგურაა, ყოველ შემთხვევაში სხვადასხვა ექსპერტებს თუ მოусმენთ, ყველა ამბობს, რომ დღეს საქართველოში პროცესებს მართავს რუსული სპეცსამსახურები. ანუ გამოდის, რომ ეს ადამიანიც კი არ ახორციელებს სრულ კონტროლს, არამედ მასზედაც მიმდინარეობს სრული კონტროლი და რო გითხრათ სიმართლე ახლა მას თვითონაც არ უნდა იყოს ლიდერი, იმიტომ რომ მას როგორც შინაგანი ეს მოთხოვნილება მასში არ არის, ანუ ეს ლიდერი ჩვენ როგორ არის ჩანს რომ მასების ესე იგი წაყვანა შეუძლია, მასების მობილიზება შეუძლია, ხო, ასეთ ადამიანად ვცნობთ ჩვენ ლიდერს. ასეთი ლიდერები არ არის. კობახიძეძე არ არის თავად შიგნით პარტიაშიც კი არ აქვს ამ ხელანდობა და ამ მხარდაჭერა რომ იყოს ლიდერი. კი ცდილობენ სხვადასხვა პროპაგანდისტული სიუჟეტები შექმნან მისგან რაღაცა არეოლი ამ ლიდერის, მაგრამ თვითონაც ანუ მოცემულობით არ არის ასეთი ტიპაჟი. ქარიზმა არ აქვს. ამ ლიდერს სჭირდება ქარიზმა. ასეთი ლიდერები სამწუხაროდ ჩვენ არ გვყავს. შეიძლება რაღაცა დოზით, აი პატარა უდნავ იყოს გახარია, მაგრამ უნდობლობა გახარიას მიმართ გაცილებით უფრო მეტია, ვიდრე ნდობა. ამიტომ დღეს პრაქტიკულად ცარიელია ქართული პოლიტიკური ველი ლიდერებისგან. აი ცარიელია. როგორც კი და ყველაზე მეტად რისიც უნდა ეშინოდეს ქართულ ოცნებას. ეს არის, როდესაც ველი თავისუფალია და როგორც კი წარმოიშვება და დაიბადება, ასე რომ ვთქვათ, ლიდერი და ის შეიძლება უცაბედად დაიბადოს. იმიტომ რომ ხალხი როგორც ყველაფერი ხო ბიბლიური ახლა ჩვენ წინვალი შვიდეულის კვირაში ვიმყოფებით ყველაფერი ეს ბიბლიური ხო ხალხი ელოდა მესიას ხო მთელი უბედურება ტრიალებდა იმ პერიოდში და უცებ ეს მესია გამოჩნდა და ყველა შეიკრება მის ირგვლივ ასე იქნება აქაც ეს შეიძლება ერთი და იგივე მოვლენა კი არ იყოს მაგრამ დაახლოებით ჩვენთან არქეტიპულია ყველანაირი მოვლენა ამ მასობრივ ასე ვთქვათ აზროვნებაში ახლა ცარიელია ეს ველი და შეიძლება ისეთი ადამიანი იქცეს ლიდერად შეიძლება ისეთი მხრიდან და ისეთი მომენტიდან აღმოცენდეს ეს ლიდერი რომ ეს შეიძლება დამანგრეველი აღმოჩნდეს ქართული ოცნებისთვის რატომ იმიტომ რომ ერთადერთი რაც დღეს აკლია პროტესტს ეს არის შემკვრელი ძალა ან მაორგანიზებელი ძალა იმიტომ რომ ახლა იყო რაღაცა ეტაპი როდესაც ეს იყო ასე რომ ვთქვათ გაშლილი პროცესი მრავალი მინი ასე რომ ვთქვათ პროტესტი სხვადასხვა სივრცეებში მაგრამ ახლა აშკარად იბადება აზრი რომ ეს პროცესი უნდა გახდეს უფრო მონოლითური უფრო ორგანიზებული უფრო დაღვინებული და რა თქმა უნდა ეს თავისთავად ცხადია ნიშნავს რომ დაბადებს ლიდერს და ლიდერი შეიძლება იყოს მცდელობა ლიდერი ხელოვნურად დაიბადოს აუცილებლად თუ ჭკვიანი ხალხი არიან ქართულ ოცნებაში ისინი ეცდებიან ხელოვნურადაც შობონ ლიდერი თუნდაც აი ამ ნაწილში ხო იმიტომ რომ მე კარგად გაათამაშონ ისევ თავიანთი კარტები მაგრამ ესეც კი დამღუპველი ანუ ეს თუ ეს ტყუილი ძალიან სწრაფად აღმოცენდა შეიძლება ამან იქონიოს გაცილებით უფრო დიდი ასე ვთქვათ კატასტროფული შედეგი მაგრამ მეორეა თუ მოესტრო პროცესი და ლიდერი ბუნებრივად აღმოცენდა ის აუცილებლად წალეკავს ამ ძალას იმიტომ რომ დღეს თუ რითაც იმარჯვებს ქართული ოცნება ეს არის რომ მონოლითია ანუ ხელისუფლება აძლევს მათ ფუფუნებას ხელისუფლებაში ყოფნას რომ იყვნენ წარმოჩინდნენ როგორც მონოლითი მაგრამ პროცესი ხომ შიგნითაც მიმდინარეობს იქაც რღვევაა იქაც ძალიან ბევრის მოქაჩვა ხდება ძალიან დიდი რესურსების ხარჯვა ხდება იმისათვის რომ ეს მონოლითი შეინარჩუნო იმიტომ რომ თუ დაირღვა ეს მონოლითი მაშინ ამათ არ დაჭირდებათ ლიდერი ესენი ისედაც მოერევიან ამ ყველაფერს მაგრამ თუ აქაც დაიბადა ლიდერი და თან პროცესი კიდევ რღვევის კიდევ
წინ წავიდა და გაღმავდა, ეს გარდაუვლად დასრულდება ძალიან ცუდად. და რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ ამას განვიხილავთ გარე ფაქტორების მიღმა, მაგრამ გარე ფაქტორები შეიძლება ითქვას, რომ უახლოეს წლებში წარიმართება არც თუ ისე სასიკეთოდ ქართული ოცნებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნუგზარ. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი გახდათ ბატონი ნუგზარ კოხრეიძე. მადლობა რომ გვიყურეთ. ეთერის დასასრულს თქვენ შეგიძლიათ ნახოთ რა ხდებოდა დღეს მსოფლიოში და რა თქმა უნდა ამინდის პროგნოზი. მე კი გამშვიდობებით ხვალამდე ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 20 საათსა და 30 წუთზე მეგატივის არხზე. ნახვამდის.